ჩვენ ვიმყოფებოდი თავისუფლების მეტროში, სადაც უშუალოდ გავეცანი დემონსტრაციის პროცესს მქონდა ამ მომშევლებთან კომუნიკაციის შესაძლებლობა, ძალიან საინტერესო კითხვები იყო, რაზეც მათ რა თქმა უნდა მიიღეს ამ მომწურავი პასუხები და მოხარული ვარ, რომ ამ ტექნოლოგიური საშუალებების დემონსტრირების პროცესს და ამ ფართომასშტაბიან საინფორმაციო კამპანიებს აქვს საკმაოდ მაღალი გამოხმაურება. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ 12 ოქტომბრიდან მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა იუსტიციის სახლში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოებში განთავსებული იქნება ჩვენი ტექნოლოგიური საშუალებები. გამიხადავ ახლა გავიარე პროცედურები, რადგან პირველად ვაძლევ ხმას და უკვე მეწოდინება რა როგორ და ჩემი აზრით ძალიან კარგია, რადგან ახალი სისტემა ყოველთვის უკეთესია და უფრო მარტივი არის. არათუ სისწრაფით, არამედ ხარისხთან ძალიან კარგია. ახალ ინოვაციაზე მქონდა ინფორმაცია, დღეს დავტესტე. ძალიან კმაყოფილი ვარ და მომწონს. ამარტივებს არჩევნებზე ხმის მიცემის პროცედურას, არის საკმაოდ მოხერხებული, სწრაფი.